საზოგადოებრივი მაუწყებელი არამხოლოდ საკადრო და საეთერო ბადის ცვლილებების მოლოდინში თანამშრომლები სამთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებას ეულდებიან და პარალელურად ცნობილი ხდება, რომ მოამბი ჟურნალისტებს ატესტაციის გავლა მოუწევთ. არ არის გამორიცხული ახალი გენერალური დირექტორის კონცეფცია დიდი აურზაურის მიზეზე გახდეს გამოწვევა მიღებულია, თუმცა ტელევიზიის ჯერ კიდევ მოქმედი თანამშრომლები იმ დამოკიდებულებას აპროტესტებენ, რომელიც მათ მიმართ ახალ ხელმძღვანელობას აქვს. ირსების საქმეა, გამოწვევა მიღებულია. საზოგადოებრივი მაუწყებლის ორი პროფესიული გაერთიანება ახალი მენეჯმენტის გეგმებს ერთდროულად უპირისპირდება. მაუწყებლის თანამშრომლები ამბობენ, რომ რეორგანიზაციას არ ეწინააღმდეგებიან, თუმცა მათთვის მაღლაფერიძის გუნდის რადიკალური გადაწყვეტილებები მიუღებელია. დოდო შენავას თქმით, არხზე არა შემოქმედებითი, არამედ მართვის კრიზისია და კვალიფიკაციის პრობლემა ზედა რგოლებშია. პროფკავშირებში ამბობენ, რომ ჟურნალისტების შრომითი უფლებები უკვე ირღვევა მუამბეში გაფორმებული ერთთვიანი ხელშეკრულებებით და დაანონსებული ტესტირებითაც. ქალბატონი იას ავტორიტეტი არის დამსხვრეული, ნაცარტუტად ქცეული. მე მაინტერესებს, რა კომპლექსების რეალიზებასთან აქვს საქმე. მე მაინტერესებს გულაგის ზედამხედველი ქალი, ვით რომ გვესაუბრება და ასე გულგრილად საუბრობს აქ თურმე მასიურ დათხოვნებზე. ვინ მისცა მას ამის უფლება? ვინც დააშავა, მოდი ჯერ იმათ მოვკითხოთ და მერე გადავიდეთ იმ ადამიანებზე, ვინც პლიტით თვებოდა ამ ტელევიზიაში. თუ ტესტირება და ატესტაცია არის მოსალოდნელი, არავის არ ეშინია ტესტირების და ატესტაციის, თუმცა ეს არ ითვალისწინებს სამსახურიდან გაგდებას. იანთაძის განმარტებით, ტესტირება მუამბეში ახალი მენეჯმენტის მოსვლამდეც დაგეგმილი იყო და ეს ჟურნალისტებმა სექტემბერშივე იცოდნენ. მისივე თქმით, მიზანი მუამბის გაძლიერებაა და არა თანამშრომელთა დათხოვნა. ტესტირების მომხრეა სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარეც. აქ საინფორმაციო სამსახურში მუშაობენ ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად არაკონკურენტუნარიანები არიან სხვა ტელევიზიის კოლეგებთან შედარებით, სწორედ იმიტომ, რომ ათაც ძალიან დაბალი ხელფასი. მასობრივი გათავისუფლება ნიშნავს 100 ადამიანზე მეტის გათავისუფლებას ერთდროულად და საინფორმაციო სამსახურში თუ ჩვენ ესე გვაქვს საქმე, რომ იქიდან ტესტირების შემდეგ 100 ადამიანი უნდა გათავისუფლდეს, მაშინ აი ბევრად უარესად ყოფილა აქ საქმე. დაგეგმილი იყო ამის გაკეთება, განცხადებულიც იყო ეს ყველაფერი და შესაბამისად ეს მარტო ესე იგი დაზიტი მექანიზმი არ არის რა, პირიქით ეს განვითარების მექანიზმიც არის. პროფესიული გაერთიანებების ერთობლივ შეკრებაზე დღეს ნდობის ჯგუფი შეიქმნა, რომელიც განვითარების ალტერნატიულ ხედვას შეიმუშავებს. მანამდე არხის თანამშრომლების სამეურვეო საბჭოს მოუწოდებენ, ვასილ მაღლაფერიძის რეფორმა არ დაამტკიცონ. ტელევიზიის თანამშრომლები ასევე ინტერესდებიან იმ დოკუმენტაციით, რომლის საფუძველზეც ახალი მენეჯმენტი არამიზნობრივ ხარჯვაზე მიუთითებს. იმ სურათების ჩვენება მაყურებლისთვის, რომელშია ჩვენ წლების განმავლობაში აქ პროდუქტს ვქმნით, ეს არის სირცხვილი, ოღონდ ჩვენი არა. ეს არის სირცხვილი იმ მენეჯერებისა, რომლებიც გაკრიალებულ კაბინეტებში ისხდნენ აქ. ტელევიზიის თანამშრომლობა ძალიან კარგად ვიცით, სად გვაქვს უსტი წერტილები, რა გვიჭირს, რა გვილხის, ამ ყველაფერს ჭირდება კარგად გაანალიზება და ისე წარმოჩენა. ჯერ დოკუმენტაცია უნდა გქონდეს ხელთ. აუწყებლის თანამშრომლები ამბობენ, რომ ვასილ მაღლაფერიძის რეფორმას შესაძლოა არხის დახურვა მოხდეს საკუთარი ხედვის